მოგესალმებით შემოადგილო მაყურებლებო, დღეს მე წამოვინდეთ PUBG Mobile-ს საბასთან ერთად. მისამოსაბა. მოგესალმებით. დღეს მე წამოვინდეთ ყუთების გახსნას. სულ მაქვს, ესე იგი, 4 კლასიკი, 5 როგორ გითხარით, საფულქრუათი, 9 ფულის ქრუათი, 1 აი ჩელენჯის ქრუათი, რომელშიც როგორც მომიცი სკინები ამოდის. კარგი, ჯერ დავიწყებთ ლივიკის თამაშს, ლივიკი ჩართე. დუო სკვადი. აი ხო. დავიწყებთ ლივიკს. ნუ გააჩინა როგორ ვითამაშებთ, თუ კარგად ვითამაშებთ, ერთხელ იქნება და ცუდად ვითამაშებთ, ორ ხელს ვითამაშებთ, იმიტომ რომ დიდი ხანი არ გაგრძელოს ეს ვიდეო და თავი არ მოგვესროთ. და კიდევ რაღაც და გითხრათ. ჩემ მეორე არხზე, ავთვალი კოშულზე, უბრალოდ რა ქვია, ნუ ავთვალი კოშულზე. ავთვალი კოშული მეორე არხია ბიჭო, მთავარი არხი. ხო, ნუ ამ ვიდეოს ავთვალი კოშულზე დავდებ. რა ქვია, სულ რაღაც 9 გამომწერი მინდა და გათამაშება იქნება ჩემ არხზე, რადგან 200 გამომწერზე ავალ. ხო, მე მაკლია ერთი გამომწერი. და საბას არხიც აუცილებლად გამოიწერეთ. ერთმა კაცმა 100 გამომწერამდე მაკლია ერთი, 80. მინიმუმ ერთმა კაცმა მაინც გამოიწერეთ და მაქსიმუმ რამდენიც გამოიწერთ იმდენი. 99 გამომწერი ყავთ. 99. მე ისა ავთშაზე 86 მაქვს, რატომაც გავჩერდი და აღარ იწერენ ჩემ არხს. ხო და ერთ გამომწერზე იქნება გათამაშება. მე საბ ერთად გადავგებთ გათამაშებას. ჩემ არხს ქვია საბასაჯაია და ჩაწერთ გამოგიდებს ეგრე. იქ 99 გამომწერი რომელსაც აქვს, ვიცოდი. კაი, საბა, მოდი მე აქ ჩავ, კაი ხო მე აქ ჩავ მაშინ. იმიტომ სხვა გიჩვენებს და მან ჩამოდიან რა მილიონი კაცები. ვაქილს ვიღებ ხოლმე. რატომღაც ძალიან პატარა ადგილებში ბევრი კაცები ჩადიან ამ ბოლო დროს ლივიკში. ლივიკში. ლივიკში ცოტა კაცი არის და ერთ ადგილას ჩადიან. ნუ არ ეშინიათ ეხა, იმიტომ რომ დიდ ქალაქებში არ ჩადიან ბიჭო. აქ რო ჩავდივარ ერთი, ანუ ბოტებიც არიან, მაგრამ იმ ლივიკში ის არის დიდი პლუსი, რომ ძალიან სწრაფად ჩადის. ერთ საათი იმიტომ რომ სწრაფი თამაშია და. აგი ნახე, ჩემ შენ ხარ აგი ნახე, უკვე ჩვენ ახლოს სროლებია. M762 ვიპოვე ორი. ტომსონი. კაია. ორი? დატოვე მაინც რა ვიქნებ, ვერ ვიპოვე ნორმალური იარაღი. აი, ჩემ სახლში იქნება თუ რამეა. ნუ ხე, იარაღი ვიპოვე მე უკვე, მითაც. თუ ცუდად ისმის ჩემი და საბას ხმა, არ არის მთავარი რომ ჩემი ხმა კარგად ისმოდეს, ან საბას. ო, თამაშის ხმა გესმის? კაცი. კი, მე მესმის და ვიდეოშიც მაისმოდეს წეს. ხელი თქო, ბოტი არის და ხელი თქო და სტარი აქვს. ტიპს. ხელით მოვყალე. აუ, ერთხელ მაგარ რაღაცა დავაფინიშე. ქართველია ბიჭო. შემთხვევით დავაფინიშე, ვერ დავინახე, მე ბოლოს დავინახე. მაგის გამო საბა შეიძლება დაგარეფრთონ ალბათ. არ შეიძლება ქართული. ა ბოტი იყო. ქართული, ამორე ბოტი ქართული იყო. საიდან ის იქებოდა ადრე როგორც ვიჭერდა ეს. E90 და სკარელი აქვს. სკარელია? სკარელი და P4 რა ქვია, P90-ო. ხო, M416 ავიღე და აღარ მინდა იყოს. M416? აი აქ კიდე არის, გინდა? მოიცა მოვნიშნე. არის. მეც წამოვამაქეთ. AKM-ი, AKM-ს არ ავიღე. და საბა თუ გექრება მესიჯებში უნდა შეხვიდე და აი ეხა რაც არის მესიჯებში მაგას დააჭერ და კიდე გაჩნდება ის ისა მარკერი. რას დააჭერ? მაგათ გეტყვია როცა გაქრება, თუ გაქრება. მე თვითონ გავაკეთებ რო გაქრება. აი სნაიპერი მინდა. ისვიან აქ. ჩემ წინ ისვის. მიდი მოკალე. ოიმე, ვერ ხვდები. ბოტი იქნება. მაგრად კი ისვია. აი ამაგრად. მე სამსა ჩუმად არ მისმის კაცის ხო. შუთგანი, შუთი. აუ, აი, 3x მაქვს და მოუყო თუ რამე. აბა სად იყო? გაქრა მგონი. არა, კიდე არის. კიდე არის. მოტიხელის უნდა შემოვიდე. აქ ვარ თუ შენ სახლებში სად არის აბა? მოიცადე აგე, მოდი მივიდე. სხვა სახლში ვარ უბრალოდ. იმ შვილს გამოსავ. სად მონიშნე ბიჭო არ ჩანს. არ ჩანს. კარგი, რომ სახლში მითხარ. აი მე სად აგე კიდე გაიქაცია. იყო? მე მაგ არის მე რატო კიდე გაი. მე მეგონა შენ ჩაგიცვლი და შენ ჩაგიცვლი. სადაა აბა? აი ზევით აი ქადი და აგე იქაა. ამ ზევით ადი და მეორე სართულზეა. ნა, ვიყო. 2x მაქვს ორი ცალი და მირანია. 2x მქონდეს ემთხას 3x. აი შორმანძლებზე 2x გამოვიყენ, ანუ უპირიქით. შორმანძლზე 3x გამოვიყენ. შეიძლება წითელი ზოლი და გამოვიდეთ, იმიტომ რომ მანდის იქნება გაქვე ბომბები დაიცი და ძალიან. წახვედი ბიჭო. მან გავუწო ყველაფერი აზრი არა. ემოთხას თახვი. გადახრა ბიჭო იპოვე შენ? გადახრა არა. რა მიპოვე, რავი. დამეზარა რა, ანუ დამო. კომენტარებში დაგვიწერეთ გადახრა რომელია. ხო. ანუ გადახრა ვიცი, ანუ სეტინგებიდან ვიცი რა უნდა გავაკეთოთ და ანუ საიდან. რას უნდა დავაჭიროთ, რა ვიცი. წამოაქვს ამათ გაურაცხო. და იმედია ყუთებს ხო გავხსნით აბა ეხლა ჩვენ და კიდე იმედია კიდე არ დამიწყებენ უბრალოდ ბედი გაქვთ და გინებებთ 1000 რაღაცეებს. მაგიტომაც აქ ჩემ მეგობრებო 1000-ზე მეტი ნახვა. რა ჩემთან მიღწევა არის 1000-ზე მეტი ნახვა. მე იქ აქვია იმასთან მიდივარ, დროპთან მიდივარ და დამაზღვიე რა მაქინა. ან მაინც ანუ ვიღაც მივა. რამდენი კაცი გესვის, რამდენი მოყალე. სად ჩამოვიდა დროპი? არავინ არ მისულა ჯერჯერობით. ვერ ვხედავ კაცს. მისულა ვერ ვხედავ. და მიდი მალე მივალ და ავიღებ უცებ. მედია თუ ამკლავენ, რა ვიცი. ის რა კაი ადგილია. აი ჩავუძები. Yes, 64 და ავემია. 64 რომელია სნაიპერი? ხო და რა ქვია, XL არ და მოდი აიღე თუ გინდა. მესვიან. მოდი ვარ მოიცა. დააგდე ტრუფო. 4 ქილი მაქვს ბიჭო, ორი კაცი მოვკალი მაშინ. არა მესვიან ჩემი კაი თან მაგრად. ორივე აიღე? არა, ერთი 64 XL დაგიტოვე. მოიცა მოვკლავ ამებს. და კიდე 8x-ია მან და უნდა ავიღო როგორღაც. საიდან ისვია? ერთი არაბოტი მოვკვალ. არა შენ გამისრულა. მე დღეს თექვსმეტი აიღე მალე. აუ ვიღაც ბოტი მესვრის აქედან. ბოტს აქ აქვე რა უნდა. აგი ბოტი. აუ რამდენი კაცია ბიჭო რა არის? ვახ, ჩემი უკნიდან დამნოქა. დაგნოქა? ხო. ხეს ამოვეფარები აქ. მოდი ბიჭო, თუ შეგიძლია რა. რა მოდი კაცი მოყვა. ვერ მოვა, მანდ ბევრი კაცი მეს დავნოქა და ღიაში ხარ ზამ. ღიაში აბა ბიჭო, ხის ქვეშ ვარ. აუ მომადგა კაცი აღარ. აუ კაი აქვს ხე. იეს ორი ქილი მაქვს. ჩამითვალე ის ქილს. და არ მოვკვლა გეხვეწები. და არ მოვკვლა ჩემი ძმა გეხვეწები. არ მოვკვლა. მაინც მოყვა. კაი, არა უშავს. როგორ არ მოკვდა ეგ? ითომ იქა. აგი, ამან მაგით ხარ ეს არის. ბავშვი მან დაგეძე, ბიჭი. არა, რა დროს ის. გადაიკინა. მაგას მიხედავენ ისინი. აი, ჩემთან მიდი თუ გინდა და ავემი აიღე. და კიდე მწვანე ჩასაცმელი ვარ. აიღებდა, აზრი არ აქვს. აუ ბუტი. ქილი ავიღოთ უფასო. ამ ხელს მოვიგებ ძალიან გამეფირია. იმიტომ რომ აქვია. არ ავემს აიღებს ისტები და. ერთი კაცი მაქვს. ავემი დიდი ამბავი. ბოლო. მეორე სართულზე ვარ ახლა. დროზე. ეს. ხარსა. 6 Someone has been here. იცოდე ნახო იღებს თუ არა. როგორ კიდე კაი იღებს ვიღაც. მე მგონი არ იღებდა. და იმედია კარგად ევიშეთ ჩემი ხმა. ეს მიჭირავს პროსტო 4x-ზე გამარჯვდეს ზუსტად იმიტომ მიჭირავს. ეს იცოდა. ყუები მინდა. ზავ, ჩემს საფლავთან მიდი, ძალიან ბევრი ტყვია მქონდა. ბიჭო, გაგელუთავდა. 200 რაღაც ტყვია მქონდა თუ რაღაცა ეგრე თუ არა, 200 რაღაც არა. ბიჭო, ეს ის ხო იყო შენ ვინც მოკლა, ავე მიქონდა და რა. ხო და ეგ იყო უეჭველი. გადავალა. მეშინია, ხო, მაგრამ მეშინია მიცა. არა, ძალიან სულად მიდიო. ის გადავა. და ზევით არის ჩემი. არა გესმის. აი, ავე მით მესვის. არა, ეხლა გამარტყავს. არა, წადი, წადი. ნუ დახტი ხარ. გადავრჩი. სად გადარჩი? აი, აღარ გახვიდე ბიჭო. აი, სახლებში ყველა ერთი-ერთზე მოვიდის. მირჩევნია. აუ მანქანაში. სახლში შედი ბიჭო. მაგებ ხედავ. სახლიდან დავუშვა იქ. აუ ბიჭო. მანქანა უფეთქე მაგას. ოთხი, ორი შესროლე, მასე ძალიან ჩდებოდა. მაგიტო. აი, ანუ მანქანა დაულოვე. რა მოხდა? მანქანა დაულოვე და თუ რამე სხვები აუფეთქებენ. რა ხდება ბიჭო? ჩაკუზული ხარ ბიჭო, როგორ ახტები აბა მითხარი. თავს არ ეხა M4-ის ტყუები როგორ მინდა შენ არ იცი. ავემი? M4-ის ტყუები. M4-ის ტყუები. აბა იმ ტიპის იმაში საფლავში ნახე თუ რამეა. შეიძლება იყოს. აგე მანდარი. აგე. აიღე ის M416 აიღე და 30 ტყუია მოგემატება. ვიცი, მაიცა რა, ამდენი ტყუია ყერა იცი ბიჭო. მომემატა. კაია. გადავტენოთ. კაი, ავქნა ეხა 3x1 დავაგდებ. ამის მერე უჭერე ყუთები უნდა გავხსნათ, ორი დიდხნიანი გამოვა. ვაქილი მაგ ოპა. აუ დავგაზე ზონისკენ თორე. ბოლო ზონაა. არ ბოლო ზონა არ არის, მაგრამ ახლოს არის და ბევრს ბიჭო, წინ ავემი არის და რაღაცა. ოპა, ერთი განოქა ავემიანმა. უკვე ეს მუქში შევედი. აშკარად ვიღაცის მუქი იყო. კაია. უფ, რა კარგად გაჩერდა. იხა ძალიან მაგარ ადგილას გაჩერდა ზონა ჩემთვის. სახლებში თორე. ბოლო ზონა ბიჭო რასაც აკლებს რა ვიცი. ბოლო ზონა აი მაგას აი როცა საერთოდ ადგილობრივ აღარ არის საერთოდ არც მაგას გაკლდება მაგ იმდენი რა ვიცი. აი ახლა აი აქ დავდგები ყველაზე კაი ადგილია. არა, ცუდია. აი აქ სადღაც. სამი კაცი დარჩა საბა. ბიჭო ვიცი რომ აქედან ორი თიმი არის. ორი თიმისგან დარჩენილი კაცი. უკინა გესმის. ასთან არის. კიდევ არის. ისინი გადმორაშავენ. ორგან არიან. ვერაშავენ. აქ რატო ისვი დებილია ეხლა? რაო დანოქედო. აი ლოვი ხარ საბა. ეს თიმი გავიტანე. კარგად ითამაშა. ერთი დარჩა იქა სადღაც საწავიდა არ ვიცი. აი. ერთი კი არა, ორი დარჩა ბიჭო. მე ხომ მკვდარი ვარ და მაგითო. აა ვიცი, მაგრამ თუ? არა. გამოიფარე. ავტომატით ამეშვა. სად არის ბიჭო? კლდეზე მგონია ბიჭო მე რატომღაც. ეს მათქონი, იმიტომ კლდეს უსტორდება. კაი, ზონაში უნდა წამოვიდეს თუ არა? ბიჭო, ლაგის ნაძი რო არის, ეხა ხედავ აგ იმ ნაძს. ნაძის უკან არის. მაგის უკან არის? რა? აუ, ცოტა პატარაზე ვჩანდი აშკარად. აი, არა, მეორე ადგილი ბიჭო. აი, მაინც მაგრა ვითამაშ. ძალიან კარგად მეორედ მოგიხარე. თიმი იყო. ო, ვიცი. ორი ხო გიხარე, ორი თიმი დარჩა თქო მაშინ სანამ მაგებს მიდევდი. კაი საბა, ჩემთვის დადგა ესეთი დრო, როცა უნდა გავხსნა ყუთები. მოცე ჯერ კლანში მინდა ვიყიდო აი ეს. შოპში მინდა აი ეს ვიყიდო, ერთი ცალი მინდა. ერთ ყუთი მქონდეს. იეს. იეს. ზიგა. ეგა, გამოსაწყობილო. აბა ვნახოთ ახლა. ინვენტარ, ხო კაი. აბა ის ნახოთ. იეს, ამასაც გადავცვლით კომბაინ. კაი, ეხა ბიჭო, ყველაზე კარგი ვიცი, ხერხი ის ვიცი, რომ ყველა ტანსაცმელი უნდა გავიხადო. ეგრე კეთდება. ეგრე წინაზეც ეგრე აუმივიდა და ეხაც ეგრე უნდა გავაკეთო. ყუთებს როგორ ხსნი ერთდროულად? ერთდროულად და ვერ ხსნი, 10 ყუთი თუ არ მაქვს, ისე ვერ გავხსნი. კაი, დავიწყე სუფულ კრეატივით. დროებითი სამი ის მომცა რაღაც ის 10 და ბოლო და ახალი სკინი. სკინი? არა დამო. და კიდე პლუს რაღაც გოგზენი. სამი დამო. ორი ერთნაირი სკინი ამოვაგდე სამუდამო. მაჩვენება როგორ? ორი ერთნაირი ამოვაგდე, თანაც ორიც არის. ხო და მაჩვენე. აი ეს. ახალი ის და კიდე აი ეს შეხედე. მაგარია. ეხლა სამუდამო არ არის ეს ქუდი. და კიდე ერთ კლასიკ ქორეაც გავხსნი, მოიცა. ოპა, ბიჭო. ანუ ეხლა არ დავიწყებ, მაგარი ბედი მაქვს და რაღაც, იმიტომ რომ ისე რაღაცებს დამიწყებენ. ხუთი ცალი მაქვს ეს. ეგე. ის რაღაც ის არა, ხო, რა მოდი. ოპა, აუ, ჩემი ერთი სამაკლი არა ქვია. ეხლა უკვე ინვენტარში. კლასიკურად მომდევნო. აი ხო, ეხა აი ეს ჩელენჯი უნდა გავხსნა საბა. აი ჩელენჯ ელიტ კრეატივ. ეს არის ყველაზე მაგარი. ვერაფერი ვერ მოაგდე? აუ დროებითი სკინი. და უი ეს მომცა. ჩარჩო მომცა იმისი. ვისი? იმე რა ქვია ფოტოს ჩარჩო მომცა. აი. აი ეს ახალი რაღაცეები. კიდე რა დამჩა? აუ ესენი დამჩა. 9-ს დავხსნი. ეხლა მინდა მე შოპი. კაი, ერთი სკინი ამოაგდე. ერთი არა, ორი ერთნაირი. კაი. აუ ბიჭო, შოპი სადაა? ვეღარ პოულობ, ანუ ეს განახლების მერე. შოპი იცი სადაა? ზემოთ მარჯვენა კუთხეში. ზემო, აგე შოპი. ეხლა მინდა მე ის ვიყი რა ქვია. იმე მივეჩვე ძველ ახალ განახლებას, ძველი აღარ მახსოვს ერთ როგორია. იცი ხელი აღარ მახსოვს. ეს ზუსტად ხოჭა. აი, რა დავუყი. აი. იმისთვის იმების ყიდა მინდა რა ქვია კუპონი. აი ეს კლასიკურებში. აუ 10 ჯიმაკლია ბიჭო რომ ერთი ყუთი გავხსნა კიდე. აი მორჩით ხო ვიდეოს? ხო, ესე იგი შევაჯამებ რეები ამომივიდა. ჯერ იეს კიდე ერთ ყუთს ხსნი. შეიძლება კი მეორე ყუთიც გავხსნა, აღარ არ ვიცი. აუ, შენი, აი ვიღაც. ხო რა მოიცა? ბიჭო მორჩით რომ ძალიან დიდი ხანი ვიდეო გამოგიო. მოიცადე ბიჭო კიდე რაღაცეებს ხსნი. ანუ ვიდეოს მოიცედი ხა რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერ გავხსნი ამ რაღაცებს და მერე მომხსნი. ხო, თამაში გადავხსნი. რამდენი რაღაც მომცა ეს რა კიდე მაქვს რაღაცა. გამოცნი რა. აი, ეხლა მოდი იმეტა შევიდეთ და ვნახოთ გადაცვლა კი ჭირდება, კი გადაცვლა მჭირდება. კაი. ხსნი კიდე ეხლა კიდე ერთ კლასიკურებს. და მორჩა? კუსტომ კრეატ ხო არ გახსნი საბა? კუსტომ კრეატ გავხსნი ბევრს, მოიცადე? კუსტომ კრეატ გავხსნი. აუ არა, იქ ბანძობებია, მან ბანძობებია. გახსნა არ შემილია ეხა, იმიტომ რომ ეხა დავაკვირდი და მარტო კუსტომ კრეატების გახსნა შემილია. არაც კუსტომ კრეატებს. კუსტომ კრეატები. მოიცადე, ვერაფერს ვეღარ ხსნი, მოიცა? აღარ მაქვს მაგდენი ფული. აი ეხა ვხსნი, всё. 300 მაქვს უკვე და ამაში ერთება 300, ხო? So აი ერთხელ სუფლ კრეატს ხსნი. მიჩვენე გავხსნი სუფლ კრეატს და 20 რა არა 20. მეგობრებო, დღეს სულ ეს იყო, მედია მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხის რაღაც ყველა მომენტი იმჭირდება, გამოიწერეთ საბას არხიც აუცილებლად. დღეს ბევრი რაღაც არ ამოსულია და იმასაც ვერ ვიტყვი რომ ბედი არ მაქვს. იმიტომ რომ აუმივიდა რაღაცეები და ბევრი რაღაც ავიღე. ორი ერთნაირი სკინი ავიღე, მაგას მიჩვენდა. არა მაგრამ ორი ერთნაირი. მე კარგად ვითამაშე. კი, საბამაც კარგად ითამაშე და მეც საშუალოდ ვითამაშე. დღესთვის ეს იყო მეგობრებო და მომავალ შეხვედრამდე. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, საბას არხი და ჩემი ორი არხი გამოიწერეთ, რომ 100 დამწერთ რა ვარ, იქაც გათამაშებით გავაკეთებ. დღესთვის სულ ეს იყო და კარგად.